გამარჯობა, დღისკოდია საქართველოს პირველი არხის პირდაპირ ეთერში და დღევანდელი დღისკოდის წამყვანები გახლავართ ბატონი დავით ანდრიაძე, მოგესალმებით. მე მოგესალმებით. ნინო იაკობიძე. დღეს საუბრობთ კინოზე და ფილოსოფიაზე და რადგან ფილოსოფია გვაქვს ჩართული სათავეში, სათვალეს გავიკეთე და ჩვენი სტუმარი გახლავთ ფილოსოფოსი ავთო ძამაშვილი, მოგესალმებით. ავთო. სალამი ავთო. აი, კინო და ფილოსოფია და სათაური შეცვლილი. სათაური ვერაფრით არ მინდოდა. რომელიც არ მოგწონთ ვიცი. მინდოდა ესეთი ზეწარზე გაჭიმული ამბები, მაგრამ რა არიცით, ნამდვილად არ ხვდება კინო და ფილოსოფია, იმიტომ რომ კინო და ფილოსოფია მთლიანად ახდენს კინოს დეზავირებას. ფილოსოფია აუქმებს კინოს. და ამიტომ მაინც და მაინც აი განმარტეთ ეს. მე კი გეთანხმებით და ავტომატს თავი დაგიქნიათ, მაგრამ ალბათ მაყურებელს დღეს ჩვენ აზროვნებილაპარაკ, დღეს მე ვილაპარაკოთ იმაზე თუ რაში ჭირდება კინოს ფილოსოფია და ფილოსოფიას კინო. და როდის ხდება, როდის ჭირდება. და ამიტომ ეს ის შემთხვევა, როცა პირდაპირ დიალოგზე მინდა გადავიდე, იმიტომ რომ მართლა ეს პრეამბულა მომეჩვენა, რომ ესეთი მძიმე თემისთვის, როგორც არის კინოს კინო და ფილოსოფია და არა კინოს ფილოსოფია. სხვაშორის ეს ერთი მომენტია კიდე, რომ კინოს ფილოსოფია არ უდრის კინოს თეორიას. კინოს თეორია ისე როგორც ვთქვათ, ხელოვნების ფილოსოფია, ეს არის კინოს თეორია. ეს არის კინოს ფილოსოფია. ესე იგი, ფილოსოფია არის კიდე რაღაცა ორგანონი, რაღაცა ინსტრუმენტარიების, რაღაცა ნაკრები, რომლებიც ახდენს კინოს, მოაქვს მას კინოს ანალიტიკა. არა ანალიზი, ანალიზი არ არის მუდამ ანალიტიკა. ანალიტიკა გაცილებით უფრო ფართო სფეროა, ეს არის ინსტრუმენტარიების ნაკრები, რომლებიც რომელსაც მოქმედებაში მოხალს ანალიზი და როგორც კი ვიწყებთ ამ აქაი მეორე დილემა, როგორც კი ვიწყებთ ჩვენ ამ ანალიზმს, მაშინვე გვიქმნება ხელში გვაქმნება ეს ტექსტი. კინო ტექსტი. ამიტომ კინო როგორც რეალური მოვლენა და წდება ძალიან ძალიან განზოგადებული ხდება. ძალიან განზოგადებული ხდება და ამიტომ ალბათ წინასწარ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეში. კინო არის თუ არა დღეს ხელოვნება. ანუ დღეს ჩვენ კინოს როცა უყურებთ, ჩვენ უყურებთ მას როგორც კინო ხელოვნების ტექსტს, თუ უყურებთ უკვე უფრო რაღაცა ეგეთ ამოზრებულ ფოტოგრაფიულ ხტომილობას. აი წავენ გადაცემის დაწყებამდე დავიწყეთ მე და თუ ვლაპარაკ იმაზე რომ და თქვენც ჩაერთეთ მე რო გვაყურადღები თავიდან ცოტა ისე ალმაცერად უყურებდი ამ ჩემს სათოლეს ვირგებ რეფლექსიებს ხო და რომ აი ეს ოფეთ დაიწყო ახლა რა თქმა უნდა კინო როცა ჩვენ ვლაპარაკობთ კინოს იმაზე რომ კინოს ფილოსოფიაზე უნდა დავასახელოთ აი ესეთი ოთხი დიდი ავტორი რომლებმაც შექმნეს კინოს ფილოსოფია როგორც ეს ერთი იყო უგო მინსტერ ბერგი, მე რე იყო რუდოლფ ალხეიმი, ეს ნობილი ახქვის პერცეფციის ასე ვთქვათ ფსიქოლოგი, შემდეგ იყო ანდრე ბაზენი, რომელმაც ფაქტობრივად შექმნა ონტოლოგიური კინოს ასე ვთქვათ მთელი თეორია და ბოლოს ეს იყო ნოელ კეროლი, რომელმაც ამერიკელი კინოფილოსოფი შემდეგ არ პოპულარული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მათ რაღაცნაირად, მაგრამ ყველაფერი ეს მოიყვანა მოძრაობაში დელეზის კინო. ორტომიან მოძრაობა. ორტომიანმა. პირველს ქვია სახე კინოს, სახე ხატები, მეორეს ქვია კინო სახე დრო თუ სახე დროებანი, მოდი ასე ვთქვათ. აი ახან დროს მივადექით. მოდი ავთო ასე დავიწყოთ. თუ აქვს კინოს მეც არ მაქვს ამაზე პასუხი. და დღეს ჩვენ ალბათ უფრო მეტი კითხვები უნდა დავსვათ ვიდრე მას ამ კითხვებზე პასუხს უნდა მოველოდეს ჩვენ გამკითხველი ჩვენ მაყურებელი თუ აქვს კინოს დაკარგული დრო და რა დროა ეს და საერთოდ თუ შეიძლება მე არც ვიცი ასეთნაირად საკითხის დასმა ალბათ მაინც უნდა შევთანხმდეთ რას გულისხმობთ დროში და კინო მე-20 საუკუნის ხელოვნება, მე-20 საუკუნეში აღორძინებული ხელოვნება და მე-20 საუკუნეში დროზე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რეფლექსია აქვს მარტინ ჰაიდეგერს, რომელიც გამოყოფს დროს და დროითობას და არის ორი ტიპის კინოც რა, ერთი არის კინო, რომელიც რაღაცა შაბლონებს იმეორებს, რაღაც ტენდენციების მიდევნაშია და გამოხატავს დროს. დრო რა არის? დრო არის რაც დანაწევრებულია, რაზე დაგვირვება შეიძლება, რაღაც აკონსპექტება, მისი ხანგრძლივობის გაზომვა შეიძლება და რაც ანიახშირად არის რაღაცა სხვადასხვა იდეოლოგიური ან მედია მანიპულაციებით მართული და განპირობებული. და დროითობა პირიქით, დროითობა არის რაც ამ ყველაფერს აკვირდება, რაც რაღაცა დისტანციის
ასე ვთქვათ, წერტილში ფუძს ნდება და კინოში რომელ დროსთან გვაქვს დროის რომელ მომენტთან გვაქვს კინოში გვაქვს ალბათ დროსთანაც დროითობასთანაც გააჩნიათ ამკვირვებელი რომელიც წერტილში და არის კიდე დრო და დროითობა დრო და დროითობა აი რა რაღაც კინემატოგრაფი ხტომილობას მე ვაკვირდები შეიძლება ესე თყარეს როგორც დრო და დრო მოვლენილ ხტომილობას ანუ ქრონიკალურობას ქრონიკალურობა ეს თვითონ სიტყვა ქრონიკა ქრონიკულობა ამას გულისხმობს ხო დრო და დრო მე მუდამ რაღაცებს მომევლინდება არის ესე თან დრო იმ ხრივაც იკარგება როდესაც შენ კინოს უყურებ შენ ხარ რაღაც გარკვეულ ცანისხმევაში ანუ თითქოს იქ სივრცე და დროც უქმდება იმ ხრივ რო შენ იმ დროს გაინტერესებს ხოლმე ცანისხმევა რომელიც საზრისი დაიბადება ან არ დაიბადება და უფრო კონკრეტული მაგალითი რომ მოვიხმო თქვა ჯორჯ ესის მოგზაურობა მთვარეზე 1902 წლის ფილმი. ჩვენ ამას რაღაც ზედაპირული წაკითხვით თუ უყურებთ, ჩვენ შეიძლება დავინახოთ უბრალოდ ის, რომ რაღაცა სამეცნიერო ფენტეზი, რომელშიც ეს კოსმოსი იპყრობენ, თქო, ერთ-ერთ მთვარეს იპყრობენ ადამიანები რაკეტით და იქედან მოყავთ რაღაც ამოუცნობი არსებები, მაგრამ აქ თუ ჩვენ დავინახავთ რაღაცა იმ საზრის, რომელიც საზრის იმ დროის რაღაც ისტორიულ და კულტურულ მოცემულობას ახასიათებდა, აქ შეგვიძლია დავინახოთ ჩვენ რაღაც კოლონიალიზმის პრაქტიკები. ოდესაც თქვა აფრიკიდან ჩამოყავდათ მონები ევროპაში და მერე ვოლიერებში ათავსებდნენ და იქ აკვირდებოდნენ. ხო, აქაც ხედავთ ესე რომ ჩამოყვანილ არსებებს, ადამიანებს გავს არსებებს то арс ადამიანები არიან ისინი და არც არა ადამიანები არიან რაც ადამიანთან მსგავსებული არსებები როგორი დამოკიდებულებაც ევროპელებს გააჩნდათ რაღაც ჰომოსეკერები ვით არიან კი რა ჰომოსეკერები ვით არიან რომელიც ჩამოყავთ მერე და რაღაც ამ გართობის მიზნად იყენებენ და კინოს ერთ-ერთი პირველი ფუნქციაც იყო ეს რა გართობის და რაღაც შეკრების და თავყრობის ადგილებში ხალხის მოგროვების ფუნქცია, რომელსაც მერე მთელი რიგი რეჟისორები ამას ატრიალებენ, აბრუნებენ, იმ ხრივ აბრუნებენ, რომ კინო რამდენადაც სინთეზური თქვათ ხელოვნების დარგია და ძალიან მჭიდროდ კავშირდება ფოტოგრაფიასთან, აი მაგათა დიდი დეპრესიის კინო მთლიანად განსაზღვრული არის 30-იანი 40-იანი წლების კინო მთლიანად განსაზღვრული არის 30-იანი წლების ფოტოგრაფებით, როგორც არის დოროთი ლენგი ვოლკერ ევანსი და ასე შემდეგ, რომლებიც თქვათ დადიოდნენ და მართლა დასავლეთიდან საფრეთიდან დასავლეთში ამ ადამიანების გადანაცვლებას აკვირდებოდნენ და აფიქსირებდნენ. და მე ეს კინო როგორც იღებს ამ ყველაფერს, ეს გადაღებული არის პირდაპირ ეს რაღაცნაირად დაფიქსირებული კადრების ამოძრავება. რო ერთი მხრივ ეს ფიქსირებული კადრი და მეორე მხრივ ეს ამოძრავებული კადრი როგორ უპირისპირდება ერთმანეთს. და პირველი რეჟისორი რომელიც ამ კადრების მონაცვლეობას გვთავაზობს არის გრიფიტი ხო ერის დაბადებაში სადაც შეგვიძლია ვთქვათ რომ რაცა დიალექტიკური პროცესი შემოყავს როდესაც ერთ კაცს ერთ კადს ანუ ერთ ასს უპირისპირებს მეორე კადს და მეორე ასს და მერე აიზენშტაინი საერთოდ დავითარებს ამ პერსპექტივას და ატრაქციონების მონტაჟს იგონებს რომელიც აიზენშტაინთან ატრაქციონების მონტაჟი არის რაღაცა ისტორიულ სინამდვილეზე და მოცემულობაზე დაკვირვების წერტილი, რომელიც დღეს ატრაქციონების მონტაჟს თქვა იყენებს ყველაზე დიდი კორპორაციები და აი თქვა მარვენის კინო და ასე შემდეგ თქვა ატრაქციონების მონტაჟი აგებული და ატრაქციონების მონტაჟი უკიდურესობამდე რომ გადავიყვანოთ ალბათ მივალთ TikTok-ამდე რომელშიც აი ეს მუდმივად რაღაცა თვალის და თვალის უნების ან რაღაცა რეფლექსიების მუდმივ აღზნებაზე მიმართული კადრები ანაცვლებს ერთმანეთს. რაც თქვა მის შემთხვევაში, აიზენშტაინის შემთხვევაში იყო რაღაცნაირად კოლექტიური არაცნობიერის კადრებში ჩაჭერის მექანიზმი და ამის ის ფსიქოანალიზთან კავშირდებოდა. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის მართვის და მანიპულაციის ინსტრუმენტები, რომელიც TikTok-ში და mainstream კინოში თავიდან ბოლომდე ვლინდება. და ამიტომ ეს დროს გამოხატავს უკვე დროს რომელიც ჩაჭერილი და განსაზღვრულია. აი ჟიჟეკი როგორც თავისი ფილმის პერსონაჟი ამბობს, რომ კინო აუცილებელია დღევანდელობისთვის, როგორც კი აუცილებელია ეს ბანალური აზრია, მაგრამ ის ამბობს, რომ იქ ჩვენ ნახულობს საცოცხლოს მნიშვნელოვან განზომილებას, რომელთა შესახვედრად ჩვენ არ ვართ მზად რეალობაში. ესე იგი ჩვენ რეალობა არის ის მოცულობა, რომელთანაც რომელსაც ჩვენ ღებულ რომელსაც ჩვენ აღვიქვავთ ან ვერ აღვიქვავთ და ფაქტორად ჩვენ ძალიან იშვიათად გადავეხრებით რეალობას თურმე და ამისთვის ჩვენ კიდევ გჭირდება რომ ჩვენ დავინახოთ რეალობა როგორც ნამდვილზე უფრო ნამდვილი რეალურზე უფრო რეალურია როგორც ლათინები თქვენ აბრეალიბუს ადრეალიორა ნამდვილზე უფრო ნამდვილი
ესე იგი, ეს ყველაფერი გამოიწვია რამ? იმან, რომ ჩვენ გვაქვს რეალობის კრიზისი, ეს გამოიწვია, ეს გამოიყენა კინომ, თუ კინოსთვის ეს იმანენტური არის, აი ეს რეალობის მოხელთება, ერთი მხრივ შეიძლება დავარქვათ ამას მოხელთება, მეორე მხრივ ალბათ უფრო აღძრა. აი ეს ტერმინი შეიძლება შემოვიდეს რეალობა, როგორც აღძრული ფენომენი. აღძრა, არა ამოძრავება, არა მარტო ამოძრავება, ამოძრავებული საგნებით ის რაც გადაძეცგილია ჩვენი რეალობა, მაგრამ ჩვენ მას კინოს არ ვეძახით. ესე იგი, სად იბადება აი ეს, სად არის ის ტოპოსი, სადაც იბადება კინო, როგორც რეალობა, აღძრული რეალობა. არა ამოძრავებული რეალობა, არა აღძრული რეალობა. აღძრულობა ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ თქვენი ესეთი თუნდაც ფენომენოლოგიური ონტოლოგიური ესე ვთქვათ გაგებით. ალბათ სიჟეტი ამ შემთხვევაში გულისხმობს რაღაც კინოს, რომელსაც შეუძლია რაღაცების მიმალულის ზედაპირზე ამოტანა, ისაც არ ჩანს რეალობაში, რაც გადაფარულია და რაც მიკარგულია. და მეორე მხრივ იმ განზომილებას, რომელ განზომილებას შეება ცალისხმევა დაიფაროს, დაიბადოს იმ რეალობის გარდასაქმნელად, რომელი რეალობასაც თქვა მედია და მეინსტრიმ კინო მალავს და ფარავს. და ეს შეგვიძლია ეს რაღაც ხრივ დავაკავშიროთ იმასთანაც გოდარს ახო ესეთი რამ ფრაზა ნათქვამი, რომ ჩვენ უნდა ვაკეთოთ არა პოლიტიკური კინო, არამედ კინო პოლიტიკურად. და რით განსხვავდება ეს ორი რამ ერთმანეთისგან? გოდარი ამას ამბობს 60-იან წლებში, მაშინ როდესაც ჰოლივუდი არის რაღაც აღზევების ხანაში და მაშინ როდესაც ჰოლივუდი არის მთავარი პროპაგანდის და რაღაც მანიპულაციის და მართვის მანქანა, ხო, გაბატონებული კლასებისთვის. და გოდარისთვის ეს არის, რომ არ ის კინო, რომელიც მართა განსაზღვრულია ფორმებით, შაბლონებით, რაც კორპორაციების მიმართ მხრიდან არის განპირობებული, არამედ კინო, რომელიც ამ ყველაფერს დაუპირისპირდება. და გოდარის ეს ფრაზა ამოდის ბენიამინის მნიშვნელოვანი ცნებებიდან. ერთი მხრივ არის ბენიამინთან პოლიტიკის ესთეტიზაცია და ესთეტიკის პოლიტიზაცია. ბენიამინი ამას ახსენებს ფაშისტური და ასე ვთქვათ საბჭოთა კინოს მაგალითზე. ფაშისტური კინო მიმართავდა ვთქვათ პოლიტიკის ესთეტიზაციას, როდესაც ვთქვათ ლენი რიფენშტაინი, რომელიც იყო კარის რეჟისორი, ჰიტლერის კარის რეჟისორი იყო და ძალიან კარგად ჩანს მასთან აი ეს სიმეტრიებში და სინქრონში, როგორ ისახება აი ჰიტლერის გამფენილი ხმის კვალდაკვალ აი ეს დაწყობილი მასები, ეს სიმეტრია და ასე შემდეგ, რომელიც თითქოს გაუქმებულია აქ ინდივიდის ადგილი და მასის ბატონობა, მასა არის გაბატონებული, მასა, რომელსაც ერთი ადამიანი მართავს. და აქ საინტერესო ისაა, რომ ლენი რიფენშტაინი კი აღწერს ჰიტლერს და ჰიტლერის თანამედროვეობას, მაგრამ მეორე მხრივ ლენი რიფენშტაინი ჰიტლერის მანტიას ისხავს იმ მხრივ, რომ რეჟისორი ხდება ამ დროს ღმერთი, რომელიც მართლა ამ იდეოლოგიის ფერხულში ქმნის ნიმუშ, ქმნის ხელოვნების ნიმუშ, რომელიც მერე რაღაცა მართ ხალხის აღზევების და რაღაც მანიპულაციის იარაღი ხდება, ხო? და მერე ვიცით მისი სხვა ფილმები, რომელშიც თქვათ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ესთეტიკას, ესთეტიკის წინ წამოწევას და ეს პირდაპირ კავშირდება ფაშისტურ ევგენიკასთანაც, სადაც ადამიანი ხდება მხოლოდ რაღაცა ანეგზოტიკური არსება, მხოლოდ იმდენად იღებს მნიშვნელობას, რამდენადაც ვთქვათ მისი ვიზუალი ხიბავს თუ არ ხიბავს და მისი ფოტოები გადაღებული ხო აფრიკის სხვადასხვა. და მეორე მხრივ არის ესთეტიკის პოლიტიზაცია, რომელიც საერთო საპირისპირო ფლანგზე უმინდება და რომელიც ბადებს იმ ძალისხმევას, რომ ის რაც არის, რაც ვთქვათ გაბატონებულია, შეება შეიცვალოს. აი ამ წერტილს ოდესაც გთავაზობს და ჟიჟეკიც შეება ამ პერსპექტივიდან საუბრობდეს, რომ რეალობა, რომელიც შენ გზაფრავს ყოველდღიურად და ტკივილს გაყენებს და უფრო კომფორტულია შენთვის, რომ ამ რეალობაზე კი არ იფიქრო და თვალები კი არ გაუძღო, არა, მიმართოს. შენ რა ტკივილსაც არ გაყენებდეს უბრალოდ ტოვებს ინერციაში იყო. ზუსტად რომ საუბრობდი, აი რეალობა, რომელთან
შესახვედრასაც მზად არ ვართ, თქვა დათომ. და შენ ახსენე ესეთ სიტყვა, როგორც განზომილება. ხომ არ გადაყავს კინოს ეს რეალობა ისეთ განზომილებაში, სადაც კიდევ უფრო დიდი რისკის ქვეშ აყენებს რეალობას. ხო არ წყვიტავს რეალობას, რეალობას, ანუ ეს საფრთხეს ხო არ ქმნის? მეორეს მხრივ სახიფათო ხო არ არის კინო რეალობისთვის? რო რაღაც შენთვის ის ილუზია შექმნას, რომ თითქოს გეტკინოს გაგიხარდეს ამ ეკრანთან, გაიზიარო თითქოს ერთადობის განსაშეგექმნას, მაგრამ დაუბრუნდა ისე ყოველდღიურობას. ხო რაღაცნაირად დაგტენოს ამ კინომ, ამოცემულობამ დაგტენოს იმისთვის, რომ შეგაგუოს ისე, რომ იგივე ადგილს დაუბრუნდება. გამოდიხარ დარბაზიდან. აი, შეგუება კარგი იყო ძალიან, იმიტომ შეგუებაზე გამახსენდა დღეს რაღაც, რატომღაც ასეთი აზრია გამოფებული, რომ შავი სარკე სერიანი არის ძალიან კრიტიკული. და რეალურად შავი სარკე არ არის კრიტიკული. შავი სარკე არის მანიპულაციის იარაღი, რომელიც გაჩვევს ან არსებულ რეალობას, ან იმ რეალობას, რომელიც გიახლოვდება, რო უფრო მისაღები იყოს. და თან ასეთი ტიპის პლაკატურ კრიტიკას ყოველთვის ახასიათებს ის, რომ შენ ნახავ, მაგრამ არ ჩათვლი, რომ ის შენ გეხება. ყოველთვის შენს მიღმა დატოვებ, თითქოს შენ ეს ყველაფერს ირიდებ. და ამ დროს, ამ არიდების დროს, როდესაც შენ მასზე მართლა რეფლექსირებ და შენ ცხოვრებასთან არ აკავშირებ, ზუსტად მაშინ გეპარება რაღაცნაირად, თითქოს უკანა კარიდან შემოდის, დახურული კარიდან. აი, მანდ სხვათაშორის სოციალურ თემატიკაზე ფილმებზეც მიფიქრი, აი, ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ეხა სანაგვის ესთეტიზაციის, სიგარების ესთეტიზაცია, სიგარების ესთეტიზაცია, ლათინოამერიკული კინო ქართულთან ძალიან ხშირად მოყვავს და ასე შემდეგ. აქაც ხომ არ არის იმის საფრთხე, რომ აი ამის ესთეტიზირებით, აი დღეს ომია უკრაინაში და მისი ესთეტიზაციასაც უყურებთ პირდაპირ ეთერში, ხომ? ძალიან ლამაზი და ადვილად შესაგუებელი ხდება მაშინ ეს. ესეც ხომ არ არის სახება? თითქოს ჩვენ მემსახურებით ამით იმას, რომ კითხვები დავსვათ, რატომ არის ესეთ სიღარიბე, რატომ ცხოვრობთ სანაგვეზე. და ამის ესთეტიზირებით პირიქით ვაგუებთ მაყურებელს. ვაფიქრებინებთ, რომ ამაში შეიძლება სილამაზე ვიპოვოთ. კი, ქრისტიანული იდეასთან ეს ძალიან ახლოს არის, მაგრამ რამდენად სწორი კითხვებია? აი, თანაგრძნობა გამოიჩინა, ხო, ფოტოებს როცა ვნახულობთ, ომის ვიზუალიზაციას როცა ვნახულობთ, მაშინ მარტო არ ვტკივა. რაღაც წინააღმდეგობრივი განცდაა. თან თითქოს ვტკივა, მაგრამ თან ქსიამონებს ის, რომ ვტკივა. რა ეს ტკივილი არის თითქოს შენი ადამიანების დადასტურების? ის ტკივილია, რომელიც შენში სერიოზულ ძრებს მაინც არიწვევს. არა. შემზარავი. სამოგიერო იდასტურებ, რომ თანაგანცდა შეგინია, კარგი ადამიანი ხარ, წარმოების გადმოყვაში აღიწევ და კმაყოფილი ხარ ამით კი, რომ აი შეგინია ნახო და იტირო ამაზე რა. და კინოსაც აქ ხოლმე ეს მნიშვნელობა, ის სიღარიბის ესეტიზაციის კუთხით, და ეს პარაზიტის მერე გამძაფრდა ძალიან, ეს პარაზიტის მერე წამოვიდა ეს სიღარიბის ესეტიზაცია, სადაც პარაზიტი და მერე იყო აი ეს სერიანი სამხრეთ კორეული კალმარის თამაშები. აი კალმარ, რომელშიც ეს კალმარის თამაშები და ეს, რომელშიც მართა ესეა, რომ პრობლემა კი არ არის ამ უთანასწორობაში ან კლასობრივ ძალიან დიდ ნაპრალში. პრობლემა არის ერთეულ ადამიანებში, რომლებაც უბრალოდ უსინდისოები არიან და ძალიან დიდ ძალაუფლებას ფლობენ. ან თავისთავად დიდი ძალაუფლების ფლობა ამ ფილმებში პრობლემას არ წარმოადგენს. აქ წარმოადგენს კონკრეტული ადამიანები, ვინც უდად იყენებენ ამას, რომ თითქოს შეიძლება კეთილშობილის იყოს ადამიანი, ვისაც სამხედრო ძალაუფლება და დოვლათი გააჩნია. და ამიტომ ვერ შეხვდებით ასეთ ფილმებში ჩვენ თქვა დიდი კორპორაციების კრიტიკას, ხო, შენ აფერ დაინახავ თქვა კოკა-კოლის ან დიდი რაღაც სამთომომპოვებელი კორპორაციების კრიტიკას, ვერ დაინახავ თქვა ნესტლეს კრიტიკას და ასე შემდეგ, რომლებიც ძალიან ბევრ რეგიონებში წყლის კრიზისებს აჩენენ. აქ დაინახა უბრალოდ რაღაცნაირად ადამიანებს, რომლებიც დასახელებულები არიან, რომლებიც არიან რაღაცნაირად, ის სიტყვა ვერ გავიხსენე. არც კონკრეტული როცა არ არის და არც ზოგადი. ანორფული სუბიექტები, რომლის სახე არ ჩანს და რომელიც არავისთან არ კავშირდება, რომელიც უბრალოდ ბოროტები არიან, რაღაც მორალურ საკითხში არის გადაყვანილი ფართო პოლიტიკური პერსპექტივები.
თუმცა გოდართანაც იგივე ხდება პერსონაჟებთან დაკავშირების. ანუ გოდრეტება როგორც მოცემულობა არის, ანუ არიან ადამიანები, რომელიც აბსოლუტური არჩევანი ასმოთი იყვნენ აბსოლუტურად ბოროტების ხარეს და არიან ნათელი ღია ადამიანები ძალიან. არა, პოლიტიკურია გოდართან ბოროტება. და ამ ფილმებში პოლიტიკური არ არის, იმიტომ რომ რეჟისორის მხრიდან არ ჩანს თქვათ კლასობრივი მიმხრობა. აი პარაზიტში არ ჩანს კლასობრივი მიმხრობა. კი ბატონო, ხშირად სოციალური კინო ატარებს ხოლმე დაბალი სოციალური კლასების მეტიცმეთ რომანტიზებას, რომელიც დეპოლიტიზების მექანიზმიც არის და რაღაცნაირად მართლა პოლიტიკური მუხტის აწევას ვერ გამოიწვევს ამ შემთხვევაში. რაც თქვათ არ ხდება კენოუჩთან, ხო, დენი ფლეიქში ეს არ ხდება, იმიტომ რომ აი განსონება ეგაც არის ალბათ რეალობის შეჩვა. და რეალობა, რომელშიც შენ უყურებ, თქვა დენიელ ბლეიქს, უყურებ შონანი ადამიანი დენიელ ბლეიქს და მერე შენ თავში პოულობ იმის ალა, რომ ცალასო შეება შენც უნდა იბრძოლო, შენც რაღაც უნდა შეცვალო და მნიშვნელოვანი არის ის კიდე, რომ ეს ცვიებ არ ხდება დამოუკიდებლად სხვა ადამიანისგან. აი, მე მგონია, რომ კარგი კინო არის ის, რომელიც ძალიან მკვეთრად აჩვენებს განსხვავებებს. კენოუჩის შემთხვევაში ეს განსხვავება არის კასობრივი ნათესავის და კასობრივი მტრის გამორჩევა. აქ არის ძალიან ყარად გამიჯნული, რაც თქვა ახალ სოციალურ კინოში ესეთი მკაცრი გამიჯნა არ არის. ეგეთი გამიჯნა იყო თქვა მაიკლისთანაც შიშველში, სადაც კი ბატონო ეს ლუმპენ პროლეტარიატი ატარებს რაღაც ბევრ უკეთურებას აკეთებს, მაგრამ ამ ბევრი უკეთურების მიღმა ატარებს იმ ზანისმელს, რომ შეუნია გარდაიქმნას და შეუნია იყოს ძალიან თანამგზნობი სხვა ადამიანის მიმართ. აი ძალიან კინოკლასიკა ახსენეთ და ვისთვის არის განკუთვნილი საბროჭომში ეს კინოკლასიკა და რაბედიელის კინოკლასიკას ამ ჩვენს ნონკლასიკურ, არა კლასიკურ, არამედ ნონკლასიკურ, იმიტომ რომ დღეს უფრო პრიანია ეს ტერმინი გამოვიყენოთ დედამიწაზე. მე მაგხრივ არ ვარ ბოლომდე პურისტი იმ ხრივ, რომ მგონია, რომ დღესაც არიან ძალიან დიდი რეჟისორები 21 საუკუნეში არიან, და არ არიან ცხადია იმ ხარისხის და შეება იმ რაოდენობის, როგორც თქვა 60-იან 70-იან წლებში იყვნენ ევროპაში და ამერიკაში. მაგრამ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც კონტინენტი შეიცვალა რა. ტერიტორია შეიცვალა, თქვა ევროპაში თუ იყო ეს შემჭიდროვე ამ კლასიკის, დღეს თქვა აზიაში იღებენ, სამხრეთ კორეაში, იაპონიაში იღებენ, ჩინეთში ისეთ ფილმებს, რომლებიც აუცილებლად კლასიკები გახდებიან 10-ი წლების შემდგომ, 10-20 წლების შემდგომ, საკმაოდ უბრალოდ თვითონ აი ტენდენციებს უშევეხებით ამ ტიკტოკიზაციის პერიოდში და ამ მართლა კორპორაციების ბატონობის პერიოდში, როდესაც უკვე საავტორო რეჟისორები სხვადასხვა მედია მაგნატებმა მისაკუთრეს, ხო, თქვათ ჩვენ ვიცით, რომ დევიდ მინჩი, რომელიც პოპულარულ კინოს საკმაოდ კარგი რეჟისორია, სერიალებში სერიალი გადაიღო, თქვათ დევიდ მინჩი კი არა, ბოდიში. ფინჩერი. ფინჩერი უნდა მეთქვა. მინჩმაც გადაიღოს. დევიდ მინჩმა, ნუ ისეთ სერიალი გადაიღო, ეგ მართლა კლასიკა. სერიალი, კი. ამ სერიალიზაციის და რა ტიკტოკიზაციის პერიოდში კლასიკას მართლა აქვს პრობლემები, იმიტომ რომ უბრალოდ კინო, რომელ კინოშიც რაღაცა შეიძლება სხვანაირად ჩანდეს, სხვა პერსპექტივები ჩანდეს, აი ფილოსოფიური თემატიკა შემოდიოდეს. ამ მეინსტრიმ კინოშიც თითქოს არის ამ ფილოსოფიურობის და ამ სიღრმის ესთეტიკა, მაგრამ ეს არის დაახლოებით ისე, აი როგორც პიერ ბურდიე ეძახის, თქვათ სატელევიზიო ინტელექტუალებს, რომლებიც მარტო იმიტომ ჩანან, რომ იმის ილუზია შექმნან, რომ აქ აზროვნება მიდის, ან იმიტომ ჩანან, რომ თქვათ პირად წინ წაწევას ემსახურებიან, ან ვარსკვლავების იმიჯის მორგება უნდათ, რა, რომლებიც რაღაც ლაყბობის მოდუში არიან მუდმივად და ამის კარგი მაგალითია ალბათ ამ სიღრმის იუზორულობის კარგი მაგალითია ალბათ უდი ალენი. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე შეიძლება კარგი ფილმი აქვს, ძირითად შემთხვევაში ქმნის იმის ილუზიას, რომ რაღაცას აკრიტიკებს, რაღაცას აკვირდება, მაგრამ ხელში საბოლოოდ არაფერი არ რჩება. იმიტომ რომ რასაც აკვირდება, ის არის ყოველთვის განსაზღვრული და ასე ვთქვათ გაყალბებული რეალობა. აი არსებობს ეს ფილოსოფიური დღეს ეს ტერმინი. დღეს კიდევ კარგი ხანი არსებობს მეტაკინო. და თქვა ამის მაგალითია თქვა ვიკოდარის მხიარული მეცნიერება, რომელსაც ეს გასკები ალუზია ნიჩეს სამი ტექსტთან, თუმცა ნიჩიანური კარფერი არ არის. მაგრამ არსებობს კიდევ ისეთი ნეიტრალური კინო, ასე ვთქვათ, კინო ტექსტები, რომლებშიც თითქოს ფილოსოფიის ადგილი არ არის.
ფილოსოფიის თავის ეს აპრობირებული ასე ვთქვათ ინსტრუმენტარიის, მაგრამ მაინც საჭიროებს ფილოსოფიურ რეფლექსიას. აი რას ნიშნავს, აი იქნება აი თქვენ როგორ გესმით, აი რას ნიშნავს კინოხელოვნებისთვის ფილოსოფიური რეფლექსია. იმიტომ რომ ძალიან მტრედი სიტყვა, ძალიან გაზოგადებულია. Да, полумде аргвесмис ам ситквис шинарс шинарси да. Чон да ай იქნება გავერკვე თამაში. Рас ნიშნავს და ვარ იმას ვიცავ დავაზუსტებთ დელოზი რამდენიმე ჯერ ვახსენეთ ამბობს რომ კინემატოგრაფის თემა საერთოდ არ იციან რას იმსახურებიან. Საერთოდ არ იციან. Და ჩვენ რო გავარკვიოთ, ჩვენ მაინც რო გავარკვიოთ, რას იმსახურებიან ისინიან და რას გულისხმობს ეს მსახურება, იმიტომ რომ კინემატოგრაფია არის დღეს მითუმეტეს. აი, როდესაც ჩვენ 60-იან წლების კინო, ქართულ კინოზე ვლაპარაკობ, ისეთ ფიგურები არიან, რომლებიც ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ თენგიზაბულაძე არიცოდა რას იმსახურებოდა, ან რეზო ჩხიძე, მალანა ღოღობირიძე, მელდარ შენგელაიამ, გიორგი შენგელაიამ, შემდეგ აქეთ კიდე საშა რეხვიაშვილმა და შემდეგ და დღეს კინო ფაქტორად არიან რეჟისორები, რომლებიც უბრალოდ იღებენ რაღაცას, მაგრამ ამ რაღაცას მთლიანად ჩვენ გვანდობენ. ჩვენ უნდა გავარკვიოთ იქ რა ხდება. და აი ეს რა ხდება, ესე ცო ფილოსოფიური რეფლექსიის საგანია. გამოიტყვეს რაღაც საზრისი რო გამოიტყვეს, ხო? ის საინტერესოა, რომ წეგანში იჟეტი ვახსენეთ. მაგრამ როლან ბარტი თქვა უმბერტო ეკოში ჟეკი არდონ ჰორკაიმერი და სხვა ძალიან ბევრი კულტურის კრიტიკოსი უფრო მეც იკვლევდნენ პოპულარულ კულტურას, კულტურის ინდუსტრიას, ვიდრე თქვა ასე თქვა საავტორო კინოს და ან ასე შემდეგ და რატო რა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად პოპულარული კულტურა და კულტურის ინდუსტრია ავლენს ეპოქის სულისკვეთებას, ანუ რამხრივ სულისკვეთებას, იმ ნორმებს, იმ ტენდენციებს და იმ მიმართულებებს, რომელსაც თქვა ესა თუ ის იდეოლოგია, ან ესა თუ ის გაბატონებული კლასების თქვა მართული ინტერპრეტაციები. აი ამ ყველაფერს ყველაზე მეტად ასხივებს პოპულარულ კულტურა და ამიტომ ამ ხრი კულტურის კრიტიკოსის ასე ვთქვით ვალი არა, კულტურის კრიტიკოსის პერსპექტივა შეიძლება იყოს ის, რომ აი ამ იმალულიდან და ფარულიდან და ერთი შეხედვით გასართობიდან გამოკვეთოს ისეთი, რაც სინატურეში არის მართვის და რაღაცების გამტკიცების, აი იდეოლოგიების გამტკიცების მექანიზმი. და ფილოსოფია ამ შემთხვევაში და საერთოდ ეპოქის კრიტიკა უფრო თუ კულტურის კრიტიკა? და კულტურის კრიტიკა უდრის თუ არა ეპოქის კრიტიკას? ალბათ კულტურის კრიტიკის აი საინტერესო არის, რომ ალბათ ფილოსოფოსობა არის ის, როდესაც ჩვენ კრიტიკისას იჭერ ეპოქის უნისკვეთებას და არა უბრალოდ რაც ტენდენციას. რო შენ ტენდენციებს უკან ხედავ ეპოქალურ კანონებსაც. აი სტალი კულტურული ტენდენცია როგორ კავშირდება ეპოქალურ კანონებთან, რომელიც უფრო მასშტაბურია, რომელიც უფრო მეტად განსაზღვრულია და რომელიც თვითონ მიმნევადი არ არის. და ალბათ კულტურის კრიტიკოსის სვალიც ეს არის, რომ რაღაცნაირად აი ეს კულტურული ტენდენციები და ტრენდები რაღაცნაირად შეუთანადოს ეპოქალურ სულისკვეთებას, აი როგორ უნდა მასთან უპირისპირდება თუ არ უპირისპირდება. თუმცა ცხადია, არის მეორე ტიპის კინო, თქვა საავტორო კინო, რომელზე ფილოსოფიური რეფლექსიას მოიცავს, თქვა რაღაცა ტიპის ტექსტების ცოდნას ან ტექსტებს გულისხმობდეს, თქვა მიქელანჯელო ანტონიონი ან ბერგმანი უფრო გასაგებია მაშინ, როდესაც ეგზისტენციალიზმის ბაზისური ცოდნა გაქვს ვიდრე მის მიღმა, ხო? იმიტომ რომ თმიანად გამიჯული და განსაზღვრულია ეგზისტენციალისტური ნარატივი, თან თქვა ეიზენშტაინს, როდესაც უყურებ შენ თუ ფსიქოანალიზის რაღაც თანადროულ კონცეპტებზე გაქვს რაღაცა ტიპის მიმართება, მაშინ შენ უფრო მეტად ხვდები ის ინტელექტუალურ მონტაჟს, რომ იყენებს სხვადასხვა კადრებს ერთმანეთს, რომ უხამებს, აი ამით რა ეფექტს ქმნის ის. რომ იდეაში შენში რომ ამ ვიზუალიზაციით რაღაცა შინაარსები იბეჭება და მნიშვნელობები იბეჭდება, ის არ არის შემთხვევითი. ის არის ძალიან მკაცრად განსაზღვრული, განპირობებული და პირდაპირ გადაძახიშია არსებულ კოლექტიურ არაცნობიერთან, ხო, რომელიც ასე ვიზუალები და შინაარსები ერთმანეთს ემთხვევა ან არ ემთხვევა. და და თქვენ მკითხეთ კიდე, რომ და ვის მხარეს არის ეს კითხეთ, ხო, მე მგონი რეჟისორებზე.
მეორე კითხვა იყო რეჟისორებზე იყო კიდევ ერთი კითხვა არიციან რეჟისორები რასაკეთებენ აი ხო აი რას აკეთებენ იციან რასაკეთებენ მაგრამ რას ემსახურება რასაკეთებენ მსახურება ძალიან ისეთი პირობითად როგორც სხვა სამუშაო ტერმინად მაინც ეს ავტო მე თვითონ არ მომწონს ეს სიტყვა მსახურება მაგრამ აი მე ვიტყოდი რომ ძალიან კარგად იციან, რასაც ემსახურებიან. რა ვთქვათ, დიდ კორპორაციაში დასაქმებულმა რეჟისორებმა ძალიან კარგად იციან, რომ ისინი ემსახურებიან მოგებას და ისინი ემსახურებიან არსებული შაბლონების გადამეორებას. რომ ჩვენ კიდევ ეგ კი ბატონო. ეგ კი ბატონო. რასაც ოთარიო სელიანი ეძახის აი მაკალონის ფაბრიკას რო ადარებს. საავტორო რეჟისორებს და თუ ისაუბრებს. არა, ქართულ კინოზე. აი ქართულ კინოზე არ არსებობს ეგეთი. ქართულ კინოზე არა, ეს ჩვენ საქართველოს არ არის, ამიტომ ნუ გამოვიგონე. აი ბატონო, იგივე აი ოთარიო ლენს პასტორი ჩემი ერთი თუ სხვადასხვა ფილმი ეს რეჟიმის კრიტიკა ან სისტემის კრიტიკა პოლიტიკური სისტემის კრიტიკა ეპოქის კრიტიკა თუ კულტურის კრიტიკა რომელი უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში იოსენიანი მეც მიყვარს და გონია რომ რეჟიმის კრიტიკა არის იოსენიათან საფრად. ამავე დროს ეს რეჟიმისა რომელიც ძალზეს საშუალებას რომ აი ეს საფართოს და აფართოს. იმიტომ რომ გონია რომ ყველა რეჟიმი უშვებს კრიტიკის ასე ვთქვათ სიხშირეს ან კრიტიკის განზომიმებას. აი სადამდე შეება მისი კრიტიკა ხო? აი ვთქვათ იყო შაში მგალობელში ეს მთავარი პერსონაჟი ხო? ერთი შეხედვით ნონკონფორმისტი ჩანს და ადამიანი რომელიც თვითონ არაფერს არეგუება, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვიცით, რომ საბჭოთა კავშირში რაღაცა იყო ასეთი შაბლონი შექმნილი ქართველის რომელსაც თვითონ არაფერი არ ადარდებს, რომელიც თვითონ ვერაფერში ვერ პოულობს თავის თავს და მაინც ჭუამხიარულობას აინარჩუნებს რა. ანუ აი ეს ხატი იყო შაში მგალობელში პროტაგონისტის ხატი. არ იყო მიუღებელი თქვათ იმ დროიდანი თქვათ საბჭოთა ცენზურისთვის ან კიდე წარმოადგენენ ქართველი სახეხატისთვის არ უპირისპირდებოდა და თუმცა მეორე მხრივ ოთარიოსენიანის კინო ნამდვილად არის ის კინო რომელიც არ არის შემოზღუდული მარტო იმ დროითი მოცემულობით იმიტომ რომ ნებისმიერ დროს ოდესაც მას უყურებ ხედავ იმას რომ იქ იკითხება ისტორიულობა. ანუ ოთარიოსენიანთან ეს დამოკიდებულება არსებულზე და გარემოზე არ არის მხოლოდ ემოციური ან ფსიქოლოგიური არ არის ისტორიულობა და არა ისტორიზმი. არა ისტორიზმი, ისტორიულობა. ამიტომ იქ თავარი არ არის მეხსიერება, იქ თავარი არის ისტორიულობა. და როდესაც მეხსიერება, თქვათ ბიოგრაფიულ კინოში ან კინოში, რომელსაც ავტორი იღებს ასე პირად განცდებზე და მხოლოდ სენტიმენტებზე, ის ყოველთვის შეიძლება იყოს რაღაცით შემოფარგული, თქვათ იმით, რომ ვინც არიცნობს იმ ეპოქას ან იქ არ უცხოვრია, ან იმაზე ბევრი არ გაუგია, მისთვის ის კინო გაუგებარი იქნება, მაგრამ იოსენიან შემთხვევაში ესე არ არის, იმიტომ რომ იქ ჩანს მართლა რაღაცა ისტორიული მოცემულობები, რომელშიც მიუხედავად თქვათ იმ ეპოქასთან ან იმ დროსთან სიახლოვისა, შენთვის მაინც ძალიან ახლო და მისაღები. დღევანდელი გადასაღიდან იმდენად სიმპათიურად გამოიყურება ეს ეპოქა, რომ რაღაცა პიეტეტიც კი გვიჩნდება. მოდი ასე დავსვათ ახალ საკითხს. ადამიანებს რეალურად თვითონ არ შეიძლება და არც თავისუფლება, არც სიმართლე. პრინციპში მათავენთი სუპერეგო უფრო ინტერესებს. აი რამდენად აკმაყოფილებს ადამიანთა სუპერეგოებს კინო და მით უპირატეს თანამედროვე კინო. და სერტრასტიშოს თანამედროვე კინო. ო მე მგონია რომ აკმაყოფილებს იმ ხრივ რომ თანამედროვე კინო პირდაპირ აგებული არის უფლებადამცველობით ლოგიკაზე არის პირდაპირ მიმაგრებული. რო ერთი მხრივ არსებობს რაც უფლებადამცველობითი ლოგიკა, ლოგიკა რომელიც კლასობრივს გამორიცხავს, მაგრამ არ გამორიცხავს ინდივიდუალურს და არ გამორიცხავს რაღაც ემანსიპაციის ზედაპირულ, ძალიან ზედაპირულ და შაბლონურ თქვათ ფორმებს. და იდეაში ესეა ხო გაჯერებული დღეს ვიცით რომ უფლებადამცველობითი ლოგიკა გამეფებული არის უნივერსიტეტშიც, სკოლაშიც, თქვათ კინოშიც, მედიაშიც და ასე შემდეგ და აი ეს მართლა ინტერნალიზებული და ჩალექინი შინაარსები და მნიშვნელობები პირდაპირ ცოცხდებიან ეკრანზე. ამიტომ ას არის ჩვენ რა უყურებთ რაიმე კინოს, უბრალოდ ვიცით თქვათ აი ეს განვითარების ლოგიკა, უბრალოდ ვიცით ერთი პერსონაჟის მერე რომელი პერსონაჟი შემოვა და როგორი იქნება და უბრალოდ ვიცით ის ვინ გამარჯვებს. გამარჯვებულის შესახებ ჩვენ გვაქვს ცოდნა. და მეორე მხრივ არის ამის აპირისპირო კინო, რომელიც ამ ტენდენციებს კი არ მიყვება და რაც დროითობას
დროს კი არ გამოყენებს. ეს გამარჯვება და გამარჯვებულობა არის ერთგვარი ეგეთი ეპისტემოლოგიური ჰორიზონტი, რომლის სიგითაც სემულეში აღარაფერი არ არის. სემულეში აღარაფერი არ არის. და ყველაფერი დახშულია და შენ ილუზია გექნება, რომ თითქოს იმ პერსონაჟის ნახვით, რომელიც კარგად ცნობს თავს და გაიმარჯვებს, თითქოს შენც გაიმარჯვება, ყველანაირი ცხანის ხვევის გარეშე. რაღაცნაირად ემოციური რესენტიმენტის ფუნქციას ასრულებს ეს და მეორე მხრივ არის კინო, რომელიც ეს ტრენდული და ტენდენციური კინოს რა ახასიათებს, ახასიათებს შრომითი ლოგიკის და შრომითი სიჩქარის პირდაპირი გადმოტანა. აი როგორც მუშაობს, თქვა კაპიტანი, როგორც მუშაობს შრომითი ურთიერთობები, რას ისრაფითაც მუშაობს, ზუსტად იგივე ტიპის მონტაჟი არის აგებული ტრენდული კინოც და ამის ძალიან დიდი ერთ-ერთი გამაპირობებელი შედეგიც არის და მიზეზიც არის დღეს უკვე ამისი TikTok-ი. და ძალიან მეეჭვება, რომ თქვა TikTok აქტიურად ჩართულმა თაობამ არათუ კლასიკა, არამედ ოდნავ გრძელი ხანგრძლივობის ფილმი ნახოს. აი თუნდაც მარველის ფილმები რომ ნახოს, ძალიან მეეჭვება, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც მარტივად მინელვადი და მარტივად მოხარშვადი არ არის, უკვე იქნება მიუღებელი. და ამაზე იდეაში ნენი კინო ხო შემთხვევით არ არის, ნენი კინო შემთხვევით არ იბადება. ნენი კინო შეიძლება ამოდის სიღრმისეული კადრიდან, რომელიც ჯერ რენუარმა გამოიგონა და სწრაფი ჭრა ჩაანაცვლა კადრში დამკვიდრებით და შემდგომ უკვე ორსონ უელსმა განავითარა, მაგრამ ნენ კინოში ეს უჭრელობა, ეს კადრების ასე ვთქვათ ძალიან სიმცირე, ჭრის კადრირების სიმცირე და გრძელი კადრები რა ფუნქციას ატარებს? იმას, რომ დღეს ყველაფერი გეჩქარება და სკროლაზე ხარ მიმაგრებული და მუდმივად გინდა რომ უცებ მორჩეს შენ რასაც ნახავ ან რასაც ჩაუნი, ეს თითქოს იმის ამისმოს გიჩენს, რომ არსებობს და აქ და ახლა, რომელშიც ჩემ ჭრეტაობი და გარემოზე რეფლექსიით შეება რაღაცა სანისხნევა და იდეები დაიბადოს და 7 და 10 საათიანი ფილმებიც, რომლებსაც იდეაში შეება 100 კაცზე მეტი არ უყურებს, მაგრამ იმიტომაც არ უყურებს, რომ კინო ხელოვნება პირდაპირ მიმაგრებული არის საბაზრო ლოგიკას. ვთქვათ იმას, რომ არსებობდეს ვთქვათ კინოთეატრებში მარტო 2 საათიანი ფილმები, იმიტომ რომ ბევრი მოესწროს, ან კიდე მხოლოდ ის ფილმები, რომლებიც არის მინევადი, ხო? მინევადი არის და მარტივად გადახარშვადი. და აი ეს არის ყველაფერი კლასიკურ ლოგიკაზე, ძალიან კლასიკურ დრამატურგიის ლოგიკაზე არის აგებული. ხაი ყოველ ხუთ ჩერთელ რაღაცა უნდა ხდებოდეს ფილმში, რომ მაყურებლის ყურადღება იქციოს ისევ და ისევ, მაგრამ ხუთ წუთზე მეც კონცენტრირებულად ვერ უყურებს და ასე შემდეგ. ამაში არაფერი ახალი არ არის და გამოცდილი მაყურებლისთვისაც, კინომოყვარულისთვისაც კი აი ესეთი სერიოზული კინომოყვარულისთვისაც ძალიან რთული საყურებელია 8 საათიანი და 7 საათიანი ფილმი, თუნდაც იმიტომ, რომ ეს ჩვენი ცხოვრების 7 საათია, რომელიც მე უნდა გავყვე რეჟისორს. აი მივცე მას ეს ჩემი დრო და აი ამ ჩემ ფიქრში უნდა გავყვე. აი აქ კითხვა მიჩნდება, რამდენად არის კინო რეალურად ფიქრის ილუსტრაცია, საავტორო კინოს გულისხმობ და რამდენად აქ რესურსი, რომ ამ ფიქრში მაყურებელიც წაიყვანოს, ჩართოს თეორიის შემოყვანის გარეშე, ხო? ეს ხო არის ფილოსოფიური კონცეფტის ილუსტრირება კონკრეტული. მაგრამ აი მაგალითად ანტონიონი ახსენე და ის ღამეში ფილმი, რომელიც ძალიან მიყვარს, პირველი თუ მეორე სცენაში ადორნოს ახსენებს, ხო? რაღაცას მიგვითითებს, ეს ხო არის ომაში? არ მახსოვს, რაღაცა კუდი მოიხადა და დაუკრა თავი, ხო? რაღაცისთვის რაღაცნაირად მიგვითითებს რა, ხო? დასაფიქრებელია ეს თემა, ხო? შეიძლება პროვოკაციაც იყოს, რომ შეიძლება პროვოკაციაც იყოს, ხო? ეს აი რამდენად შეუძლია კინოს ილუსტრირება ფიქრის ისე, რომ აი ეს თეორიული რაღაცა კონცეპტები ასე არ ენდოს შიგნით. სედმეტად არ დაუთვრთოს და იყოს მართლა იმ პირველადი მოცემულობიდან ამოზრდილი, რომ კინო არის საყოველთაო და კინო შეუძლია გარდაქმნა და რაღაცა რეალობის უკეთესობისკენ შეცვლა. და ამის ძალიან კარგი მაგალითი არის თქვა ჩაპლინი და ბასტერ კიტონი, რომლებიც კინო კლასიკა არის, მაგრამ რომლებსაც ნებისმიერი ადამიანი, ვინც დაჯდება და უყურებს, მოიხიბლება, ხო? მოიხიბლება და რაღაცა
ისეთ იმპულსებს შეიძენს, ან ისეთ, არა, ისეთი იმპულსები დაიბადება ამ ყურების დროს, რომელიც იხრება, ვთქვათ, ადამიანისკენ და არა, ვთქვათ, იმ დროის მოცემულობისკენ, რომელშიც გაუქმებული იყო, ვთქვათ, ადამიანი და ადამიანის ინტერესები, ხო? იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, როდესაც მართა გამეფებული არის 30-იან წლებში ძალიან დიდი ჩაგვრა და ანტიჰუმანიზმი და ჩაპლინი აბარებს აქ აბრუნებს ადამიანს თითქოს იმის შესაძლებლობას აბრუნებს, რომ შეიძლება გარშემო გამეფებული იყოს ძალიან დიდი უსამართლობა და ჩაგვრა, მაგრამ შენ თუ სანიშნავს გამოიჩენ და ეს სანიშნავ ჩაპლინთან მიმაგრებული არის სიყვარულთან და ზრუნვაზე. ხო, აი, კარგი კინო არის ჩემი აზრით ეს, რომელშიც შემოდის ზრუნვის კატეგორია, რომ ძალიან ფართო გაგების ზრუნვის კატეგორია, სადაც, თქვათ, ადამიანი არ არის მიმართული მარტო ეგოზე, ეგოცენტრიზმი გადაფარულია და ამ ეგოცენტრიზმის საპირწონე დიბადება, თქვათ, ამუხტულობა და ცანისხმევა, რომელშიც სხვა ადამიანი, ან ბუნება, ან, თქვათ, ცხოვრები, ან ასე შემდეგ, ხდებიან რაღაცნაირად ჩემი ცხოვრების ნაწილები. და არა, თქვათ, გართობის მექანიზმები ან თავშეფცევის საშუალებები. იმიტომ რომ ჩვენ, თქვათ, ეგრე არის, ხო, მეინსტრიმ კინოშიც ეგრეა, რომ კი ბატონო, ეს ჰუმანიზმი მეფობს, თქვათ, გამეფებულია, მეფობს, თქვათ, ცხოვრების სიყვარული და ბუნების სიყვარული, მაგრამ ეს არის ძალიან მორალისტურად დახატული. სადაც, თქვათ, ჩაპლინთან ეს პოლიტიკურად შემოდის, იმიტომ ჩანს ის ადამიანები და ჩანს ის კულტურული და ეკონომიკური ლოგიკა, რომელიც ამ ყველაფერს უპირისპირდება. რაც, თქვათ, არ ჩანს გაბატონებულ კინოში და სადაც გაბატონებულ კინოში ძირითადად ესენი არიან უკვე მტრის ხატებზე არის აგებული, რომ არსებობს წინასა განსასული მტრის ხატი, რომელსაც ისედაც მიკერებული აქვს უარყოფით ის ბოროტის, ასე ვთქვათ, იარნიყები და შენ მარტივია, რომ მერე ისაც შემოიტანო და უცებ გააცოცხლო და ამით რაღაც მარტივად გახვიდე თითქოს ფონს. და ერთი ბლიც კითხვა, ვინ არის შენთვის ყველაზე ვიზუალური ფილოსოფოსი? ყველაზე ვიზუალური ფილოსოფოსი? ან ყველაზე კინემატოგრაფიული ფილოსოფოსი, რომლებიც, ასე ვთქვათ, რამდენი კინემასაგნებით, რომელიც კარგად თუნა ჯონგლიერობს? რამდენიმეა. ჩემთვის ერთ-ერთი არის ანტონიონი, ალბათ, და ეხლა ბოლო პერიოდში ძალიან დაუახლოვდი ბელატარს. ბელატარი ძალიან მნიშვნელოვანი რეჟისორია. ვიდეო ახსენე ალბათ 500-იანი. ამაზე ვიყურებ და ცოტა დავიტანჯეთ, მაგრამ ამ გესიამოვნა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ავთო ძამაშვილი. მე ვერ ამოვწურეთ, მაგრამ ამას რა მოწურავს ამ თემას, მაგრამ შემთხვევაში რეფლექსიის ნაკადი სწორად ქონდა წარმართული. დიდი მადლობა. ავთო ძამაშვილი ფილოსოფოსი გახლდათ ჩვენი სტუმარი.